მოგესალმებით, წარმოგიდგენთ კომპლექსურ დავალებას. საგანი ინგლისური ენა, კლასი მეოთხე. სამიზნეცნება კულტურა და დიალოგის ხელშეწყობა. თემა Let's Read Writing Code. ნოწითელ ქუდა. გრამატიკული საკითხი Past Simple. წარსული მარტივი დრო. პროგრამა Sway. გაგაცნობთ კომპლექსური დავალების პირობას. გააკეთე პრეზენტაცია Sway-ის გამოყენებით თემაზე ქართული წითელ ქუდა და მისი ინგლისური ანალოგი Little Red Riding Hood. Presentatia unda shedgebodes shemdegi slaidebisgan. Name, surname, name of the fairy tale. Shini sakheli gvari, zghapri sakhelzodeba ore penaze. Videos with heroes. Videobi shesabamisi gmirebit. Similar and different heroes. Mskavsi da ganzkhoebuli gmirebi. Similar things and different things. Mskavsi da ganzkhoebuli nirtebi. Და ბოლო similar verbs, მსგავსი ზმნები, რომელსაც თხრობისას გაიგონებთ და მოიწერთ. პრეზენტაციის წარდგენისას ისაუბრე რა აქვს საერთო და განსხვავებული ორივე ზღაპარს. დავალების ინსტრუქცია შემდეგნაირია. შედი შენს მეილზე, Sway პროგრამის საშუალებით და დაიწყე პრეზენტაციაზე მუშაობა. აირჩიე new blank Sway და background square-ზე ჩასვის საციებო სისტემაში მოძიებული სურათი ეთღილაკის საშუალებით. ყოველი ახალი გვერდის დამატებისთვის დააჭირე პლუს ღილაკს და განაგრძელ სლაიდის გაფორმებაზე მუშაობა. საციებო სისტემაში მოძებნე ვიდეო ორივე ენაზე, რომელიც განსხვავდება სცენარით ერთმანეთისგან და ისევ ეთღილაკის საშუალებით განათავსე სხვადასხვა სლაიდზე. თავისი გმირების ჩამონათვალით. ამოიწერე ზღაპრის გმირები და აღმოაჩინე მსგავსი და განსხვავებული პერსონაჟები. დააკვირდე რა ნივთები არის გამოყენებული ორივე ზღაპარში და იპოვე განსხვავებები. მიხვდები თხრობის მიმდინარეობას. ამოიწერე ის ზმნები, რომლებიც ზღაპარში გესმის წარსულ დროში და თანხვედრაშია ინგლისურ ანალოგთან. ბოლო სლაიდზე კი დაწერე შინაარსის რა ნაწილში დაინახებს გავსება და განსხვავება. დასაწყისში, შუა ნაწილში თუ დასასრულში. At the beginning, in the middle of the tale, or at the end. და რა შემდგომარეობს ეს მსგავსება და განსხვავება. მოიყვანე რამოდენიმე მაგალითი შედარებისთვის. გასწავლით Sway პროგრამის გამოყენების წესი. ამისთვის თქვენ უნდა შეხვიდეთ თქვენს ფოსტაზე, ელექტრონულ ფოსტაზე, ან შეგიძლიათ პირდაპირ Teams-ის საშუალებით შესვლა. ხედავთ მარცხნივ ზედა ნაწილში Outlook აწერია და არის ეს Teams მრავალ წერტილი. სადაც განთავსებულია სხვადასხვა სახის პროგრამა, მათ შორის Sway. შევდივართ Sway-ში. და როგორც დავალების პირობაში და ინსტრუქციაში ეწერა საჭიროა new blank Sway დავაწვეთ, რომ დავიწყოთ პრეზენტაციაზე მუშაობა. კერ გამოგიჩნდათ თქვენთვის განსხვავებული ფორმატის სლაიდი, რომელიც ორი ნაწილისგან შედგება. მარცხნივ აწერია background, სადაც განათავსებთ ნახატს ამ ზღაპრის თემაზე. ამისთვის კი მარჯვნივ მოცემულია საძიებო სისტემა, ჩაწერთ ზღაპრის სახელწოდებას. Enter ღილაკის საშუალებით მოძებნის ამ თემის ირგვლივ არსებულ ნახატებს. დაათვალიერებთ მას, აირჩევთ რომელიც თქვენ მოგეწონებათ, მონიშნავთ და ეს ღილაკის საშუალებით მოხდება მისი ჩასმა თქვენს პირველ სლაიდზე. ხოლო გვერდით დაწერთ ტექსტს, ამ შემთხვევაში დავალების პირობის მიხედვით თქვენ სახელს და გვარს ინგლისურად, ზღაპრის სახელწოდებას და ასე შემდეგ. ახალ სლაიდზე გადასვლისთვის საჭიროა პლუს ღილაკზე დაჭერა. რადგან მეორე სლაიდი მოგთხოვს ვიდეოს განთავსებას, ამისთვის ჩვენ შევდივართ მედიაში, მერჩევთ ვიდეოს და ამ ზღაპარს თემაზე არსებულ ვიდეოებს გვიჩვენებს, რომელსაც დავათვალიერებთ და როგორც დავალების პირობა მოითხოვს, განსხვავებული სცენარის ზღაპარს აირჩევთ, მონიშნავთ და ისევ რა პრინციპითაც ნახატის ჩასმა მოხდა, ეთღილაკის საშუალებით განმოთავსებთ სლაიდის მარცხენა მხარეს. გვერდით კი ჩამოწერთ ზღაპრის გმირებს და ნუმერაციას გაუკეთებთ წერტილების საშუალებით ან დანომრით. შეგიძლიათ წაშალოთ თქვენი ნამუშევარი რაღაც თუ არ მოგეწონებათ და დამატებით მოხდეს რაიმეს განთავსება. შემდეგ ისე პლუს ღილაკის საშუალებით გადავდივართ შემდეგ სლაიდზე, ირჩევთ ამ ტექსტს ან ნახატს
შემთხვევაში ტექსტი შეიძლება იყოს საჭირო, სადაც დავალების პირობის შესაბამისად დაწერთ ჩამწერს გავს და განსხვავებულ გმირებს მზნებს, რომელსაც მოისმენს თხრობისას წარსულ დროში და მას მერე რაც დაასრულებთ პრეზენტაციაზე მუშაობას, შეგიძლიათ play საშუალებით დაათვალიეროთ ის რაც გააკეთეთ, ხოლო თუ რაღაც არ მოგეწონებათ და გენდომებათ რაღაც ჩაასწოროთ editing საშუალებით და უბრუნდებით თქვენ ამუშევარს და განახორციელებთ ცვლილებებს. ისევ შემდეგ დაათვალიერებთ play საშუალებით, ხოლო ბოლოს მოხდება მისი გაზიარება შეერღილაკით, იმისთვის რომ მოვნიშნოთ კონკრეტული ადამიანი, ვგაწვევთ specific people groups, ჩავწერთ ადრესატს, ვისაც უგზავნით ამ შემთხვევაში მასწავლებელს, ან links ვაკოპირებთ და სასაუბრო ველში paste-ის საშუალებით მოხდება მისი ჩასმა. მას მერე რაც პრეზენტაციაზე დაასრულებთ მუშაობას, საჭიროა რომ გასცეთ შემდეგ კითხვებს პასუხი. რა მოგეწონათ ამ პრეზენტაციაზე მუშაობისას? რა გაგიჭირდათ დავალების შესრულებისას? განსხვავდება თუ არა თხრობის ინგლისურის სტილი ქართულისგან? რაშია ეს განსხვავება თქვენი აზრით? რაში გამოიყენებთ მიღებულ ცოდნას და უნარებს მომავალში? გისურვებთ წარმატებებს.